მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი და გიორგი იქ და დღეს მე წარმოვიდგენ Minecraft ეპიზოდ მეორეს ქართულად და როგორც შეგხვდით, აღა 7 ლექსი და ეგრევე გამოვა შემდეგი ეპიზოდი მეთქი. აი, ვიღებ და გამოვა თუ არა 15 ნოემბერს არ ვიცი, მაგრამ 16 ან 17-ში ასნა გამოვა. ხო და მეგობრებო, კაც მიღმა ვიპოვე სოფელი. ფერადი ბლოკები როა მაგის ბიომი, აი ეს არ დამრჩეს. ემერალდი და ალმასები. ახლა წავიდეთ ალმასებზე. ცოტა ნელა აქ. ვერ მომწვდო. არანაირი ჩეთერობა გეფცემი მეგობრებო თუ მე ჩეთერა. ეს წელა დონე მეგონა. ეს უნდა ავიღოთ რაღა მე. და ხვალაც გადავიღებ მესამე ეპიზოდს, უკვე იასნა გადავიღებ ხვალ, გინდა ლაიქებზე არ ავიდეს, მაგრამ თუ ვართ 9 ლაიქზე, აი რა ვიცი, საწმყავი არ მყოფილის, ისეც კაი იყო ახლა. აი ხარ ჩვენი ალმასი. გადი იქ, ბიჭო. და სადღაც ვიპოვე სპაუნერი და მონიშნა და მოვეცა, დებილი ვარ. არც გამილოცა, პროსტა ვინახე აი ეგრე და სპაუნერი იყო. სკელეტონმა ესვლა. და აი მეგობრებო, ჩვენი დიდი არანაირი ჩეთერობა, ყველა ამომეწვდი ჩეთერობა. ყველას გეფცემი, არანაირი დამიწვა აღარა. ჩეთერობა. სულ არის ხუთი. ხუთი ალმასი წერაქვს გავაკეთე და ეს შემდეგ ეპიზოდში უნდა გადავიდეთ ნეზერში, ან მეოთხე ეპიზოდში. აი, არასოდეს არ დამეხურია მაინკრაფტი სურვივალში და ალბათ დავხურავ. პირობას კიდე ემერალდი. ბიჭო, ეს ზოდა ბრა. What the fuck? ბაროს ხუთი. ი. სიყვი. ბიჭო. ზოდა ბრატ. ეს ქვალი ავიღოთ. და მეგობრებო, თუ ავალთ 40 გამომწერზე, სულ რაღაც ალბათ ავალთ, ოდესღაც გავალთ მაინც. წესთ უნდა ავიდეთ ძალიან მალე და მე დავიწყე მოდპაკიან, ანუ არსენე RPG, Dynasty RPG და ასე შემდეგ მოდპაკებს დავიწყებ რა, თუ თქვენ უბრალოდ დალაიქებთ, გამოიწერთ ჩემ არხს და დააკომენტარებთ. პირველ ეპიზოდში ფილიჯერებს ეს რო გავაზრეთ, ძალიან კარგი იყო. ამ ეპიზოდში კიდე ემერალდი, სამი ემერალდი. What the რა ელამე ვარ? ელამე კი არა. არ წევს თვალები მაქვს. ბარო. ეს გოლდი არ გვინდა ზევით არის თან და ასევე მეგობრებო ლამები ძაღლი მოვიშინაურე და დამეკარგა. ან სადღაც დავსვი, ან კიდე მოკვდა. სიკვდილით არ მგონია. სადღაც დამიცვა შემთხვევით ალბათ და არა და ო ჩვენი ამათ კიდე ემერალდი! ღმერთს ფიცავარ თუ მეჩეთერა. რამდენი ემერალდი ვიპოვეთ ვიდეოში. ამ ეპიზოდს უნდა დავერქვა ბევრი არა ემერალდები. კარგი, ახლა ავიდეთ ზევით. 38 ბლოკზე ვარ. უცებ ავალ, ალბათ. სახლშიც მივარ და მეგობრებო, დაგიბრუნდებით რო ავალ. ახ, извини. დავბრუნდი მეგობრებო. რამდენები არიან?. მოვიტანე და შემდეგ ეპიზოდში ან მეოთხე ეპიზოდში უაჭველი გადავალთ ნეზერში. მეგობრებო, სახლს რა ვიცი, ავაშენებ ალბათ მალე ფერმებსაც. აი, ხო და ეპიზოდის გარეთ მოვკალი, ანუ ვიდეოს გარეთ მოვკალი. აი, ორი ისა, ენდერმენი და ორივე მას დამიგდო არც ერთი თვალი. მოდი გიჟო, სადა ხარ? სად წავედი? ახ, დამინახა ჩადი. ბიჭო, გული გამიხეთქა. ჭაპალ, კოლ. ბოდიში ცენზურისთვის. მოდი გიჟო, ნახეთ რა. ხო, შიანები ხარ თვალისა რა იყოთ. რომ გაგამწაროთ. ჭაპალები ეს. და აი აქ ხო ამ ეფექტს შფოთა აი, იმენა იქ და სულ ამოვას. სულ. აუ, ცხენი მინდა რომ ყავდეს. აი ეს მოსავალი და ოთესი სულ ამოავიღე და ახლა მეგობრებო, არ ვიცი რავი. მოდი ეს სოფელსაც განახებთ რომ მივალ და დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით მეგობრებო, აი ესეც სოფელი და აი ეს ფერადი ბლოკები. აი ეს ჩემი სოფელი, აქ წკირი გალუთული მაქვს, ხო? მოკლედ დღესათვის მეგობრებო სულ ეს იყო. დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი, დააკომენტარეთ და მომავალ შეხვედრამდე.